აი ასე, ძალიან ამაყად, უკვე საუკუნეებია ეს კოშკები თავის მხარეს გადმოჰყურებს. ადგილს, რომელიც მუდამ გამოირჩეოდა გეოგრაფიული მდებარეობით, ბუნების საუცხოო სილამაზით, აქაური ხალხით და ისტორიით, რომელსაც თავისუფლებისთვის ბრძოლა ქვია. დიახ, ეს სვანეთია. მასზე ხშირად ამბობენ, რომ ეს ის კუთხეა, რომელიც ყველაზე ქართულია. აქ ისევ არის კარგად შემონახული უძველესი ენა და დღემდე უჩქებთ სისხლში სვანებს თავისუფლების სურვილი. სვანეთში სტუმრებს საუკუნეებია გამორჩეულად ხვდებიან. ეს ყოველთვის იყო და არის ის შემთხვევა, როდესაც მასპინძელს სტუმრის პატივისცემის გარდა არაფერი ახსოვს. რაჯობია სვანურ თაშმიჯაბს, კარზის და თუნდაც კუპდარს. თანაც მაშინ, როდესაც მზადების პროცესს თვალყურს ადევნებ. ეს სვანური სურნელი და სიმღერა გათრობს და ერთი სული გაქვს, როდის დააგემოვნებ იმ კერძებს, რომელსაც აქ მაინც თავისებური გემო აქვს. გაიცანი საქართველოს ფარგლებში მოგზაურმა ჟურნალისტებმა ეს საკუთარ თავზე გამოცადეთ. მესტიაში ჩამოსულებმა წარმოუდგენელია ეს ადგილი თეთნულდის მონახულების გარეშე დატოვოთ. უფრო სწორად სამთო-სათხილამურო კურორტი თეთნულდის გარეშე, რომელიც მთის კურორტების განვითარების კომპანიამ და ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ სულ რამდენიმე დღის წინ გახსნა. კურორტის მშენებლობა 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და როდესაც საბოლოოდ დასრულდება, ეს იქნება ყველაზე დიდი სათხილამურო ტრასა მთელს ამიერკავკასიაში. ჩვენ წლის ბოლომდე გეგმავთ, რომ სამი საბაგირო გზა შევიდეს კიდევ დამატებით ექსპლუატაციაში. ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო კურორტი არამხოლოდ საქართველოში, არამედ აღმოსავლეთ ევროპაში. ჩვენ ამას გარდა გეგმავთ, რომ გაკეთდეს დამატებითი საბაგირო, რომელიც სოფელ მულახიდან თეთნულდის ბაზას დაუკავშირებს და ასევე გვინდა აუცილებლად გაკეთდება ქუთაისიდან ცაგერი ლენტეხის გავლით სვანეთთან დამაკავშირებელი გზა, რომელიც ქუთაისის აეროპორტიდან 2 საათის სავალზე დააკავშირებს თეთნულდის კურორტს. ეს არის სათხილამურო კურორტი, რომელსაც ექნება ყველაზე საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი ვერტიკალური დაშვება, ეს იქნება 1.7 კილომეტრიანი ვერტიკალური დაშვება, ხოლო მთლიანი ერთიანი სათხილამურო ტრასის სიგრძე იქნება 9.5 კილომეტრი. წელს ჩვენ პირველი ტური დავამთხვიეთ მესტიაში თეთნულდის გახსნას. თვითონ ეს თეთნულდის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რადგან ხელშეუწყობს როგორც ჩიდა ტურისტს, ასევე უცხოელი ტურისტების ჩამოსვლას საქართველოში. მნიშვნელოვანია ასევე თვითონ მესტიის განვითარებისთვის, რადგან დღესაც უკვე ბევრი მოსრიალე პროფესიონალური თუ მოყვარული იყო ჩამოსული ამისთვის და იმედი გვაქვს, რომ ძალიან გაზრდის დინებას ტურისტების. სანამ თხილამურებით დაეშვებით, აუცილებლად შეყომდით და დატკბით იმ ულამაზესი ხედებით, რომელიც თქვენ წინ იშლება. სხვის დონიდან 2200 მეტრზე ასულებს, თვალს მოგჭრით სვანეთი, როდესაც თოვს და ირგვლივ ყველაფერი თეთრია. ტრასა, რომელიც ჯერჯერობით 7 კილომეტრია, ყველა კატეგორიის მოთხილამურესთვის არის განკუთვნილი. და თუ არ სრიალებთ, ეს ადგილი იმისთვისაც არის, რომ პირველი გამოცდილება სწორედ აქ მიიღოთ. ღამის მესტია თავისებურად მისტიურია. თითქოს თავის ისტორია სწორედ ამ დროის მონაკვეთში გიყვება. თუ როგორ იბრძოდნენ სვანები თავისუფლებისთვის, რა პირობებში უწევდათ ცხოვრება, როგორი ამტანი, მებრძოლი და ტრადიციული იყო ადამიანი, რომელსაც სვანი ჰქვია. ჩვენ მოგზაურობას აქ ვასრულებთ და ის გადაგვრჩენია გირჩიოთ, რომ გაიცნოთ საქართველო, კერძოდ სვანეთი.